არ გამორიცხავ იმას, რომ ისევ პოლიტიკური გადაწყვეტილება მიიღონ და არ მოგვანიჩონ სტატუსი. ოცნება საზოგადოების შემზადების პროპაგანდას ისევ განაგრძობს. გვაჩვევს, რომ კანდიდატის სტატუსი შეიძლება კიდევ ვერ მივიღოთ და ტრადიციულად პასუხისგებლობას არაფერზე იღებს. ქართული ოცნების გენერალური მდივანი დღეს ამტკიცებდა, რომ მართველი პარტია ევროკავშირის რეკომენდაციების 12 პუნქტს ზედმიწევნით ასრულებს და ახლა დასავლეთზეა დამოკიდებული. მიანიჭებენ თუ არა ქვეყანას ევროკავშირის წევრობისთვის სტატუსს. მეტიც, კახიკალაძე დღეს ისევ თავს დაესხა სტრატეგიულ პარტნიორებს. მისი ეს პოზიცია სრულად გაიზიარეს ივანიშვილის გუნდის სხვა წარმომადგენლებმაც. Ucrainas da Moldovas mițes dar ana ide axna ganmarteba ar konda imas tu ratom ar mițes sakartvelos pirvel rikshi polarizeba unda dasruldes chveni megobrebisgan chveni utskhveli megobrebisgan im absurduli ganxadebebs ratsas visment konkretul pirovnebebtan mimartebashi es ratkma unda azianebs am urtiertobebs da khels utskhobs polarizebs takt am tsdeloba rom maksimalurat gvertchi da udgnen tavis partnior radikalur ნაციონალურ მოძრაობას და რეზოლუციებში ისეთი ტექსტები შეიტანონ, რომელიც პოლარიზაციის დონეს კი არ პრევენციას კი არ აღნიშნავს, არამედ აღრმავებს პირიქით მას. Სწორედ ეს იგულისხმება კახეთში და ამაში მე აბსოლუტურად ვეთანხმები. Strategiuli partnerii bici ოცნებას ივნისის შემდეგ დიპლომატიური შელამაზების გარეშე უბნებიან, რომ პოლიტიკური პატიმრებით დეოლიგარქიზაციისა თუ სასამართლო სისტემის რეფორმირების გარეშე საქართველო ევროკავშირისგან სტატუს ვერ მიიღებს. აქვე მათი მხრიდან არაერთხელ გაკეთებულა განცხადება, რომ ძირითადი პასუხისგებლობა რეკომენდაციების შესრულებასა და შესაბამისად სტატუსის მიღებაზე ხელისუფლებაზეა. Სრული გარანტია მინდა მივცე მათ შორის ქართული ოცნების გენერალურ მდივანს კალაძეს, რომ საერთაშორისო საზოგადოებამ ძალიან კარგად იცის, ვინ აღრმავებს პოლარიზაციას, ვინ არის პასუხისგებელი იმაზე, რომ 12 რეკომენდაცია არ სრულდება, ვინ არის პასუხისგებელი იმაზე, რომ პრაქტიკულად საქართველოს მესამე პრეზიდენტის სიცოცხლე არის საფრთხის ქვეშ და ასევე ვინ არის პასუხისგებელი პოლიტიკურ მართლმსაჯულებაზე. ეს ყველაფერი ძალიან კარგად იციან ჩვენმა საერთაშორისო პარტნიორებმა. ბატონი კალაძე აგრძელებს და ისევ ჩართული არის რუსული დეზინფორმაციის გავრცელებაში, ისევ ხდება, ასე ვთქვათ, წინასწარ შემზადება ადამიანებს, რომ აი თუ ვერ მივიღეთ, იმიტომ კი არა რომ არ შევასრულეთ რეკომენდაციები, არამედ აი რაღაც შეთქმულებას აქვს ადგილი. ეს არის რუსული დეზინფორმაცია, სიმართლე არის ის, რომ 12 რეკომენდაციიდან 12 რეკომენდაცია უნდა შესრულდეს. მართველი პარტიის ღია ანტიდასავლური კამპანიის ფონზე კრემლი დროს არ კარგავს. საქართველოს შეთრევას გაურკვეველ ფორმატებში ცდილობს და 3+3 პლატფორმის წევრად რუსეთის, ირანის, თურქეთის, აზერბაიჯანისა და სომხეთის გვერდით საქართველოსაც მოიხსენიებს. ოპოზიციისთვის ეს ფორმატი ქვეყნის საგარეო ვექტორის სრული ცვლილებისა და ევროპული გზიდან ჩამოშორების ტოლფასია. ამიტომ ხელისუფლების ოპონენტებმა განმარტებები საგარეო საქმეთა სამინისტროსგან მოითხოვეს. დიპლომატიური უწყება დუმს. Ამის თაობაზე რუსეთის განცხადებები პირველი არ არის, მაგრამ ჯერჯერობით ვინც ამით სარგებლობს, არის მხოლოდ ის სპეკულიანტი პოლიტიკური ძალები, რომელიც ცდილობენ, რომ საქართველოს წარმოაჩინონ რაღაც რუსეთზე დამოკიდებულ სახელმწიფოს. მყისიერი რეაგირება უნდა ქონდეს რეალურად ჩვენ საგარეო უწყებას ამასთან დაკავშირებით და უცნაურია, რომ ჩვენ დღემდე არ მოგვისმენია მათგან არანაირი მკაფიო პოზიცია იმასთან დაკავშირებით, რომ არანაირი მსგავსი ფორმატი ჩვენთვის არ არის მისაღები. ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ საქართველოს ევროპულ გზას ჩამოშორდეს. ამის პარალელურად ბუნებრივია ისინი ყველა თავისი ნაბიჯი და ლავრომა არაერთხელ შეაქო ისინი ამის გულისთვისაც. გამენ ნაბიჯებს, რათა მოხდეს საქართველოს რუსულ სივრცეში კიდევ უფრო მეტად და ღრმად უკვე ფორმალურად ინტეგრაცია და სწორედ ამ ფორმალური ინტეგრაციის ერთ-ერთი ფორმატი არის ეს 3+3 ფორმატი. Arabakhshi konfliktis eskalatsiis shemdeg 3+3 formati 2021 წელს შექმნეს და ამავე წელს პლატფორმის პირველი შეხვედრა მოსკოვში ჩაატარეს. მაშინ ოფიციალურმა თბილისმა პროცესში ჩართვაზე უარი თქვა იმ მიზეზით, რომ რუსეთთან ერთად სამშვიდობო პლატფორმაში მონაწილეობას ვერ მიიღებდა. კრემლი პროვოკაციაზე მაშინაც წავიდა და დარბაზში, სადაც შეხვედრა იმართებოდა, საქართველოს დროშაც გამოფინეს. თუმცა ახლა უკრაინაში პუტინის ომის ფონზე ლავროვის უწყება ფორმატის გააქტიურებას ცდილობს და ამას რეგიონის მოთამაშეების ინტერესების დაცვით ხსნის. საერთაშორისო საკითხებზე მომუშავე ექსპერტებისთვის კრემლის ეს ნაბიჯი მორიგი პროვოკაცია და ოცნების ხელისუფლებას მოუწოდებენ. მკაფიოდ თქვას უარი ქვეყნის ეროვნული ინტერესებისთვის საზიანო პლატფორმაზე.
საქართველოს ხელისუფლების პოლიტიკა უკვე იმდენად პრორუსულია, რომ 3+3 ფორმატში იქნება თუ პირდაპირ რუსეთს მიუერთდება, უკვე აი ამაზე ულაპარაკობთ. ამიტომ 3+3 ფორმატი ყველაზე ნაკლები პრობლემაა დღეს ჩემი აზრით, იმის გათვალისწინებით, რომ საქართველოს უკვე მართავს რუსეთი პირდაპირ თავისი, ასე ვთქვათ, თავის კონტროლის ქვეშ მყოფი ხელისუფლებით. მიმაჩნევ, რასაც ეხება საუბარი, არის სულად დაუშვებელი ქართულმა მხარემ. მაქსიმალურად კიდევ თქმა დააფიქსირო საკუთარი პოზიცია ამ მიუღებელ ფორმატში რაიმე სახით საქართველოს მოაზრებისაგან და უნდა მკაფიო დააფიქსირდეს, რომ საქართველოს ვერ ექნება ვერანაირი ურთიერთობა ვერანაირ რეგიონულ ფორმატში იმ ქვეყანასთან, რომელიც არ აღიარებს მის სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას. ბიჭინა ივანიშვილის გუნდისგან ადეკვატური ნაბიჯების გადადგმის მოლოდინი დიპლომატებს არ აქვთ, რადგან ოცნება მისივე წარმოებული ანტიდასავლური კამპანიის გამო ლავროვისგან ქათინაურებსაც იფერებს და დაპირებებსაც იღებს. იმის გამო, რომ ხელისუფლება რუსეთის მიმართ დაწესებულ დასავლურ სანქციებს არ შეუერთდა, კრემლი ორმხრივი ფრენების აღდგენას უახლოეს მომავალში აანონსებს.